ინტერნეტი ახალი კავშირებისა და იდეების ჩამოსაყალიბებლად მშვენიერი სივრცეა, თუმცა ის იმაზე მეტ ინფორმაციას იმახსოვრებს, ვიდრე წარმოგვიდგენია. ციფრული ნაკვალევი არის ყველა მოქმედება, რომელსაც ადამიანი ინტერნეტში აკეთებს. ეს მოიცავს ყველა დოკუმენტს, წერილს, ფოტო-ვიდეოს, კომენტარს, მოძებნილ ინფორმაციას, ან ნებისმიერი ტიპის მონაცემს, რომელიც ონლაინ აქტივობისას იქმნება. ციფრული ნაკვალევი ორ ძირითად კატეგორიად იყოფა. აქტიური ციფრული ნაკვალევი არის მონაცემები, რომლებიც მომხმარებელმა თავად შექმნა, მაგალითად სოციალური ქსელების სტატუსები, კომენტარები, პოსტები, ფოტოები ან ვიდეოები. პასიური ციფრული ნაკვალევი კი არის მონაცემები, რომლებიც იქმნება მომხმარებლის შესახებ მისი ინტერნეტში ყოფნის დროს, თუმცა მომხმარებელი ამაზე არ მოქმედებს პირდაპირ. მაგალითად ადგილმდებარეობის მონაცემები, ძებნის ისტორია, ვიზიტები ვებგვერდებზე და სხვა. ახალგაზრდების დიდი ნაწილი ონლაინ სამყაროს აღიქვამს როგორც რეალური სამყაროს ბუნებრივ გაგრძელებას, რის გამოც ისინი არ ერიდებიან თავიანთი თავის გამოხატვას და ონლაინ სივრცეში სხვადასხვა სახის პოსტების გამოქვეყნებას. ამ ყველაფერმა შესაძლოა გავლენა იქონიოს მათ კონფიდენციალურობასა და რეპუტაციაზე რეალურ ცხოვრებაში. როგორ დავიცვათ თავი? პერიოდულად შეამოწმეთ, რა ინფორმაცია არის ხელმისაწვდომი თქვენ შესახებ. საკუთარი სახელისა და გვარის Google-ის საძიებო სისტემაში მითითებით ნახავთ, თუ რა ინფორმაციას ღებულობენ სხვა ადამიანები თქვენ შესახებ. შეამოწმეთ კონფიდენციალურობის პარამეტრები სოციალურ ქსელებსა და ბლოგებზე. გაზიარებული ინფორმაცია სასურველია მხოლოდ მეგობრებისთვის იყოს ხელმისაწვდომი. რადგან არსებობს არაკეთილსინდისიერი ადამიანების მიერ გამოქვეყნებული ინფორმაციის სხვა დანიშნულებით გამოყენების რისკები. შეზღუდეთ თქვენი მონიშნის პარამეტრები. სოციალური პლატფორმების უმრავლესობა საკუთარ მომხმარებელ საშუალებას აძლევს, რომ აკონტროლოს მონიშნის პარამეტრები. შესაბამისად, თუ არ გინდათ, რომ კონკრეტულ ფოტოსთან ან პოსტთან იყოთ ასოცირებული, არ დაეთანხმოთ მონიშნის თხოვნას. თანამედროვე ტექნიკის შესაძლებლობები საფრთხეებს უფრო მასშტაბურს ხდის. თქვენ მიერ გამოქვეყნებული და შემდეგ წაშლილი შიგთავსიც კი შეიძლება იყოს აღბეჭდილი ეკრანის ანაბეჭდში, ან გადმოწერილი და შენახული სხვების მიერ, ასე რომ სიფრთხილე და გონივრული ქცევა ყოველთვის უკეთესი გამოსავალია, რადგან ციფრული სამყარო არც ისე დაცული და საიმედოა, როგორც ეს ერთის შეხედვით შეიძლება ჩანდეს.